მოვედი! ფიშიქცი და ცოტა. შეიძლება იყო? გინდა ვიცეკოთ? მე მინდა ვიდეო გადავიღო და თასამ არ გადაიღო ეს. გაინტერესებთ, როგორ აღმოჩნდით ამ სიტუაციაში? მაშინ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩვენი არხი და დაალაიქოთ ვიდეო. მოკლედ ნიკოლოზი შემოგვიერთდა და ლიკუნაც აქ არის, მაროც აქ არის და საქმე იმაში არის, რომ მე ბარათი არა მაქვს. და შარში ვარ. ეხლა უნდა გადაახტეს. მეგობრებო, ეს ხალხი რა მოიწერეთ მაგამდე აუცილებლად. მაგარ გამოეჭველი გამოგვიწერეთ, გაიგეთ რას იძახიან? მოკლედ ჩავჯექით ეხა მატარებელში და მივიწევთ ადგილისკენ და ესეთი ამბავი შეგვემთხვა, რომ სამწუხაროდ რა შეგვემთხვა? მას დაახტეს და რა ვიცი. ხო, სამწუხაროდ ვემფეს ბარათებს, ჩვენს ბარათებს. ვადა გაუვიდა და ვადა რო გაუვიდა, მაგასთან ერთად მოხდა ესეთი ამბავი, რომ ვერც ჩავრიცხეთ. და როგორც თბილისის მეტროში ვიზავდით, ბარათი რო არ გქონოდა, ორივემ გამოვიარეთ ერთად. და ეხა აქედან რო გავალთ, არ ვიცით რანაირად დავადოთ, იმიტომ რომ შეიძლება იქ იყვნენ კონტროლიორები და მინიმუმ უნდა გავებაროთ. აქ ცოტათი დათრგუნულებმა გავაგრძელეთ მგზავრობა, რადგან გვეგონა ჯარიმა არ აგვცდებოდა. მაგრამ არა უშოთ, ვერ მოვასწარეთ გადაღება. შემოვიპარეთ რაღაცნაირად. ცოტა გვეჩხუბნენ კიდეც. მე გამოვეკვეტე ძლივ. ეს გამოვეკვეტა, გადმოვახტა. მე ნიკამ მომაწოდა ბარათი რაღაცნაირად და გამოვატარე. აქ ძალიან საშიში არის, ძალიან დიდ ჯარიმებს წერენ და მთელი ამბები არის და და ქალმა გაგულანძღა. ქალმა გაგულანძღა, მაგრამ არა უშოთ, ეხა ჩვენ მივდივართ მაგარ ადგილას, გადავიღებთ ალიმერკაში. არა, ასე გავეშურეთ ავილეში ფართიზე, სადაც ჩვენი მეგობარი საია გველოდებოდა. ჩვენი მიზანია დაუვიწყარი მოგონებები შევაგროვოთ და თან გაგიჟებამდე დავთვრეთ. წინასწარ გაფრთხილეთ, ამ ვიდეოში ნახავთ ისეთ აკრძალულ კადრებს, რომლის დადების შემდეგაც მარომ შეიძლება სახლიდან გამაგდოს. ოკეი, მეგობრებო, მოვედით, ნუ წრუპავთ. აი, ჩვენს მეგობრებს შეუერთდით, დაბანაკებულები არიან. მარო მოკალახა სტამბე. ნიკო სიგარეტს ეწევა, ამას გავაკავ მერე. აქ ჩვენმა მეგობარმა მარკაომ კემპინგის პატარა მოწყობილობა დაგვათვალიერებინა, რომელიც მე თუ მკითხავთ ძალიან საინტერესო იყო. და ვემზადებით. ვაციებთ ახლა სასმელს, ცოტა ხანი შევუდგებით დალევას. მარო, როგორ მუდზე ხარ? კარგია. ევკალიპტუსები. ო, ეხა განახებთ სად ვიმყოფებით ზოგადად. ასტურიაში, კერძოდ ავილეს ამ ლოკაციაზე მდებარეობს პლაჟი შაგო. ეს არის ადგილი, სადაც ოკეანის უზარმაზარი ტალღები და ველური ბუნება ერთმანეთს ერწყმის. აქ ძირითადად სერფერები და თავისუფლების მოყვარული ხალხი იკრიბება. მოკლედ, იდეალური ლოკაციაა იმისთვის, რომ ენერგიით აივსო და ნამდვილი გიჟური ღამისთვის მოემზადო. მეგობრებო, მაგრად გაგვიწვიმდა. მივდივართ, საიამ გვითხრა, რომ ადრე ვიწყებ დაკვრასო. შაგოში ვარო. და შაგოში ვარო და მივდივართ აი რა ლოკაციაზე ხა განახებ. აი იქ მივდივართ და წაწვიმს. მოვედი! მიყვარხარ! შვილები ვართ. Mom in Spain. Mom in Spain, and that is my kids. And today is making my party, and I playing so fucking drum and bass for you. Very fucking much. Mwah. Saya is our best mommy friend. მე მინდა ვიდეო გადავიღო და სასამ არ გადაიღო ესენი. არა, რა თქმა უნდა ვიდეო უნდა გადაიღო და მე ამ გოგოზე მეკეტება. პირადად მე თაზო ამ გოგოზე მეკეტება. ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ მომენტში როცა უნდა ვიყო, სადაც არ უნდა ვიყო, ერთადერთი ადამიანი, ვიზეც შეიძლება ოდესმე ვიფიქრო და ეს შემდაუნებურად ხდება, არის ეს გოგა, რომელზეც მეკეტება. რა თუთულეები გიგეცია. ვაუ! ვაუ! ეს რა გოგოა, წამოგზა. ვიცი რა? აი აქ დავდგეთ მე და შენ. ამ მაგარი მიგია ყველა მუსიკა. აი აქ დავდგეთ მე და შენ. ჩვენ გარეშე ყველა მუსიკა არაფერს არ ნიშნავს. მე და შენს გარეშე არაფერს არაფერი არ ნიშნავს. ყოველ შემთხვევაში შეიძლება სამყარო ტრიალოს მე და შენ გარეშე, მაგრამ შენ გარეშე ჩემი სამყარო არ ტრიალობს. აი, მერე Marro. Marro. Yeah. M-A-R-R. Double. No double. Just only just one. Yes. One ear. My name is Mariam for full and Maro for short. Maro is for me. Mar. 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 You like Mar? Yes. Like the sea, the sea. See? It's mar. Mar is like the sea in Spanish. Oh, yes? Yeah. Mar? Mar. You like Mar? Maro. Zwari Maro. You like? Mar. Mar. Mar is like sea? Mar. I love you, Mar. Really. You are so in love, eh? You Yes. are a very romantic guy. Very, I see very. your video. Te quiero. It's so good when you do, man. You're a gentleman. You're a gentleman. I love her. And you Really? love love, huh? Love. I love love. And I love my love. Really. Your love? Yeah. I love Maro love. Maro, I love you. ამ ტკბილ ნოტაზე დავასრულეთ ფართი და გავეშურეთ კაროებისკენ, სადაც ცოტა კიდევ ვიგიჟეთ. Okay. ადამიანი გავიცანი, რომელიც საქართველოში არის ნამყოფი და საერთოდ არ წარმოვიდგენდი. And what is your name, please? My name is Maria. I was traveling in Georgia in 2012 and I really enjoyed this travel. I met very hospitality people. I enjoyed the wine, the oil, very good oil also. Oil? Yes, Yeah. and it's a very undiscovered country for European people, but I encourage people to go there. Oviedo. გაგიჟდა ეს ვიდეო. ეხლა ვეჭმევთ ესპანელ ძაღლს. პერკანა. პერკანა. Qué guay todo, ¿no? Mola. Mola un montón. Mira, el mundo es un pañuelo, ¿eh? Literal. Benji, Benji. I like. Oh, okay. პერკანა, პერკანა. აგე, მეორე. კარავში წვევით ჩვენ. პირველად ვიძინებ კარავში, მეგობრებო. ფეხზე გაიხადე და შემოვარდი. ფეხზე ფეხსასველები ძაღლმა არ წაიღოს, მე რა ვქნა? არავინ არ წაიღებს ფეხზე გეიხადე სიმონ, აი ამის ქვეშ შეაწყე და შემოვარდი. ჩემ მოგვიწო? აუ, დავიტოვოთ რა. მეგობრებო, გიომას ჩვენ ჩავწევთ კარავში, გადავიფარებთ. პირველად წავარ კარავში, იცი? პირველად წევხარ სულ. მადლობა რომ ბოლომდე ჩვენთან ერთად იყავით და ეს გიჟური ღამე ჩვენთან ერთად გაატარეთ. თუ გინდათ რომ კიდევ ბევრი ასეთი თავგადასავალი იხილოთ, ახლავე გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ ვიდეო. თუ ეს ვიდეო 500 ლაიქზე ავა, კიდევ ჩავწერთ ფართის გიჟურ ვიდეოს. კომენტარებში კი აუცილებლად დაგვიწერეთ თქვენი აზრი. რომელი უფრო გიჟია? მე თუ მარო? თავს შეხედე. თაზო! ოპა, მეტი შეჭება! მიდი მარო, მიდი, წავიდა. საბოლოო ჯამში კი ეს დღეც მორიგ თბილ მოგონებად დარჩება ჩვენს მუზეუმში. როგორც უკვე მიხვდით, ამ ყველაფრის მთავარი სულის ჩამდგმელი ჩვენი სიყვარულია. ის ძალა, რომელიც ასე ლამაზად გვევლინება ცხოვრებისეულ მომენტებში და თავადვე ქმნის მათ. წინ კიდევ უამრავი საინტერესო გზა გველოდება და ბედნიერები ვართ, რომ ამ ისტორიებს სწორედ თქვენ გიზიარებთ. შეხვედრამდე შემდეგ თავგადასავალში. კარგად მეძინე. არ გაგიძინა?